Luka Kurdanidze ქართული ოცნების შეთავაზებას იღებს. Სახალხო კრების წევრი ამბობს, რომ მაჟორიტარ დეპუტატად მისი კანდიდატურის გარშემოკრებაში ახლა აქტიური სამუშაო პროცესი მიმდინარეობს. Kurdanidze განმარტავს, რომ მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევა დაწყებულია, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ ისევ არ არის დაზუსტებული, რა სტატუსით მიიღებენ სახალხო კრების წარმომადგენლები არჩევნებში მონაწილეობას. Კერძოდ, სახალხო კრების სახელით იყრიან ისინი კენჭს თუ ქართული ოცნების. Kurdanidzes თქმით, ეს მხოლოდ ივანიშვილის შეთავაზებაზე იქნება დამოკიდებული. იყო ბატონი ბიძინასგან კონკრეტული შემოთავაზება, მიმდინარეობს მუშა პროცესი, რომელიც ალბათ კონკრეტული, ასე ვთქვათ, სახალხო კრებაში მის შემოთავაზებას აქტიურად განეხილავენ. დღეს დადგა ეს რეალობა. შეიძლება მომავალში სხვა რეალობა იყოს და სხვა საჭიროება იყოს, მაგრამ დღეს არის ისეთი პერიოდი, სადაც მე მგონია, რომ და ის ადამიანი აკეთებს შეთავაზებას, ვინც ყველაზე მეტი საქმე გააკეთა ბოლოს საუკუნეში.